კომპანიის შექმნიდან 5 წლის თავზე ორის ნაცვლად უკვე 70-ნი არიან. სამი ფილიალი თბილისის გარდა ახლა უკვე ბათუმიც. Pandemia გამოვლილებმა ის ტესტი გაიარესაც სტარტაპისთვის ყველაზე დიდი გამოცდა აღმოჩნდა. Გაუძლეს სწორი ნაბიჯების და გადაწყვეტილების წყალობით. Ის რომ ბიზნესში ბაზნის შესწავლით მოვიდნენ, ტრადიციული ქართული ბიზნესის მცდარ გზას აცნენ. გრძელვადიანი სტრატეგია დაგეგმეს და არიოცნებეს. Great things never come from the comfort zone. მნიშვნელოვანი რაღაცები არ მოდის კომფორტის ზონიდან. ჩვენი პრინციპში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვარღვევთ კომფორტის ზონებს და ვცდილობთ რომ მუდმივად გამოვიდეთ ამ ზონებიდან. ვიღაცისთვის შეიძლება ეს იყოს რაღაცა ოცნების დონეზე, მაგრამ როდესაც უბრალოდ იცი რა შეუძლია ადამიანს, ის არასდროს არ ოცნებობს, უბრალოდ სწორად გეგმავს, ძალიან ადვილია და მარტივია ენდო და გაყვა. ამ სლოგანიდან გამომდინარე, ბუნებრივია კომფორტის ზონაში არ ვარ და არ გამოყენდებით მიცეულით, მაგრამ ვიღო რაღაც კარგი ნაბიჯები გადავდგით, საფუძველი უკვე ჩაყრილია კარგი იმისთვის, რომ წარმატებული ვიყოთ ქვეყანაშიც და ქვეყნის გარეთ. ორივე ერთი საბანკო სფეროდან მოვიდა. ერთად იმუშავეს, ერთად დაინახეს სად იყო ძალიან ნიშა და საკუთარი კომპანია შექმნეს. არ იყო ადვილი სტაბილურ სამსახურსა და შემოსავალზე ვარისტგმა. ასც რისკის გაწევა, ასც პასუხისგებლობის აღება. ინიციატივა გიგასგან მოდიოდა. შეხვედრის ადგილი ლიბერტი ბანკი იყო. დაბადების თარიღი 2018 წლის 25 ივლისი. კომპანიის სახელიც გიგას მოფიქრებულია. საწყისი ღირებულება კი სტარტაპული. მისი საწყისი ღირებულება იყო კომპანიის რეგისტრაციის თანხა. ეს 6 ლარი და დანარჩენი იყო მე უკვე ის რესურსი ადამიანური, რომელიც ჩავდეთ ის სერვისები, რომლებითაც ჩვენ შევძელით პირველი თანხების მოძიება კომპანიისთვის, შემდეგ დაქირავება სივრცის. ლოიალტე არის ლოიალტის იგივე ლოიალურობის ერთგულების აღმნიშვნელი არის ძველი ფრანგული სიტყვიდან ეტიმოლოგია და ჩვენი მთელი საქმიანობაც ამაზე არის აწყობილი, რომ შევქმნათ ისეთი კომპანია, რომლის იმედიც ექნება ჩვენს მომხმარებლებს და ვიქნებით მათი ერთგული გრძელვადიანად მთელი მათი საოპერაციო საქმიანობის განმავლობაში. ზადგან იწებდნენ საკუთარი შეთავაზებებით უნდა შესულიყვნენ ბაზარზე და ლოიალტემ კომპლექსური სერვისები წარმოუდგინა მომხმარებელს. ერთი ფანჯრის ეფექტი კლიენტისთვის დროის გარდა ხარჯის დამზოგავით აღმოჩნდა. ტრადიციულ აუდიტორულ საგადასახადო და საბუღალტრო სერვისებს ახალი მომსახურებები დაემატა, რამაც ბიზნეს ოპერირების მექანიზმები გაუმარტივა. ჩვენი კომპანია სთავაზობს მცირე და საშუალო ბიზნესს აბსოლუტურად ყველა სერვისს, თუ კი რაიმე შეიძლება დაჭირდეს მას საქმიანობის პროცესში. რაც ძალიან დიდი კომფორტია, შეხვიდა ერთ სივრცეში და აბსოლუტურად ყველაფერი მიიღო ერთ რაღაც კონკრეტულ ადგილას და საბოლოო ჯამში ეს უფრო ხარჯთ ეფექტურიც არის კლიენტისთვის, რადგან გაცილებით უფრო იაფი უჯდება, როდესაც ერთ კონკრეტულ ადგილას მიდის და თქვათ იღებს რამდენიმე სერვისს, ვიდრე რამდენიმე სხვადასხვა კომპანიაში. ლოიალტემ თავის კოლგის ქვეშ შემოიყვანა შვილობილი კომპანიები, იურიდიული სერვისები, ადამიანური რესურსები და სატრენინგო საგანმანათლებლო მიმართულებები. თავიდან ერთი ფაჯრის პრინციპი და აუთსორსი დამაბნეველიც იყო, მაგრამ მომსახურების ხარისხმა კლიენტები დაინტერესდა და რაოდენობაც გაზარდა. კომპანია კი მალევე გახდა კონკურენტუნარიანი. ყველა ჩვენი სხვა სერვისები უკვე ლოიალტეს ქვეშ არის ქვებრენდებით, თუმცა მთავარ ბრენდთან არ ხდება ბმის დაკარგვა და ყველა პოზიციონირებს როგორც ლოიალტეს შვილობილი კომპანია. ეს არის კონტრაქტორი, იურიდიული სერვისები, არის ჰირო, HR სერვისები და HR-ის კუთხით უნიკალურ ეკოსისტემას ვქმნით, რომელიც იქნება როგორც ციფრული, ასევე წმინდა პროფესიული სერვისების ნაკრები და კომბინაცია. გვაქვს ერუდიო, ეს არის სატრენინგო მიმართულება, საგანმანათლებლო მიმართულება და გვაქვს ალტერა. ალტერა არის ციფრული მიმართულება, ციფრული ტექნოლოგიები. წინა წლებთან შედარებით ქართული ბიზნესი დღეს სულ უფრო მეტად ხედავს საჭიროებას კომპანიის გარეთ მიიღოს მომსახურება, აუთსორსზე მომსახურე კომპანიებს ეთანამშრომლოს და ენდოს. ეს მათ პორტფელში არსებული ბიზნესის кейსებიდანაც ჩანს. მომსახურების არეალი შეუზღუდავია მსხვილი ბიზნესიდან წვრილ ბიზნესამდე. ნელ-ნელა მათი საჭიროება რეგიონებშიც გაჩნდა. რომ არა პანდემია, ახლა ქუთაისშიც ვიქნებოდითო. ჯერ ბათუმში დამკვიდნენ, სტაფიც ნელ-ნელა იზრდება. ჩვენი კონცეფცია, რაც უკვე აღნიშნეს, არის კომპლექსური მომსახურება, გვაძლევს იმის ფუფუნებას და საშუალებას, რომ მივწვდეთ ყველა სეგმენტს და შევქმნათ სერვისები, რომელიც განკუთვნილი არის ყველა სეგმენტისთვის. მაგალითისთვის, რომ გითხრათ, აუდიტორული სერვისები, რომელიც არის საკმაოდ ძვირადღირებული და საჭიროებს ძირითადად მსხვილი კომპანიები ამ სერვისებს, ამ ფარავთ უფრო მსხვილ კომპანიებს, გვაქვს ასევე სერვისები, რომლებიც ძირითადად მცირე და საშუალო ბიზნესისთვის არის განკუთვნილი.
ჯერ კიდევ დგას აღებავი სუნი, ბოლო დეტალები გადარჩა. როცა ეკითხები ფუნქციას, როგორ ინაწილებთ, ორივე დამფუძნებლისგან ერთ პასუხს ღებულობ. ყველა ყველაფერს ვაკეთებთ. ჯერ სტარტაპის რეჟიმში ვართ, მკვეთრად განსაზღვრული ფუნქციების გარეშე თქვა შორენამ და თარაზო მოიმარჯვა. ეს ეტაპი ყველაზე საინტერესოა განვითარებისთვის, სიახლეები, დინამიურობა. ახლა უკვე ახალ სერვისებზეც მუშაობენ. Акцент რეგიონებზე აკეთებს, სადაც ჯერ კიდევ დაბალია ცნობადობა, თუმცა საჭიროება სულ უფრო მეტი გზნობს, გარედან შეხედოს კომპანიას პროფესიონალის თვალით. ეს ინფრასტრუქტურა მორგებული არის არამხოლოდ ჩვენს თანამშრომლებზე, არამედ ჩვენს კლიენტებზე და ჩვენ საშუალება გვინდა მივცეთ ჩვენს კლიენტებს, რომ მაქსიმალურად ახლოს იყვნენ ჩვენთან და გამოიყენონ თუნდაც ჩვენი ინფრასტრუქტურა თავისი საკუთარი საჭიროებებისთვის. მათი პროფესია რაღაცის ჟურნალისტიკასაც გავს, ბევრი უხერხული კითხვა კლიენტთან. არაგურცველი პასუხების შემთხვევაში დახმარების გაწევა შეუძლებელი ხდება. ასე დროს მხოლოდ ნდობაა გადამწყვეტი. ყველა ბიზნესი ერთი სტანდარტით მოწდება. სპეციფიკის გათვალისწინებით, მაგრამ არსებობს თემები, როცა აუდიტორული საქმეც კონკრეტული ბიზნესის მეტ ცოტნას მოითხოვს. არის რაღაც საკითხები, რომელზე საუბარიც ძალიან რთულია თვითონ ბიზნესმენის მხრიდან, ეს იქნება მართველი უშუალო თუ დამფუძნებელი და მითუმეტეს რომ ჩვენ ისეთ ინფორმაციებს ვატარებთ ხშირ შემთხვევაში კლიენტების ინფორმაციებს, რომელზეც შეიძლება ისინი საკუთარ ოჯახის წევრებთანაც კი არ საუბრობდნენ, ამიტომ რაღაც მე საიდუმლოებით ვართ გარკვეულწილად, თუმცა ეს მეორე მხრივ ძალიან დიდი პასუხისგებლობა არის. Loialté-ს ერთ-ერთი პირველი სერვისი საბუღალტრო, საგადასახადო და აუდიტორულ მიმართულებებთან ერთად სატრენინგო მიმართულებებიცა. ფიზიკური პირების გარდა კორპორატული ტრენინგების პორტფელიც უკვე სოლიდურია. ეს არ არის მარტო ფიზიკური პირები, კი ჩვენ გვაქვს კორპორატიული ტრენინგები სხვადასხვა მიმართულებით, როდესაც კომპანია თვითონ უზრუნველყოფს საკუთარი თანამშრომლების განვითარებისთვის ტრენინგების დაფინანსებას. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, team building-ის რაღაცა ნაწილი, გუნდური შეჭიდულობის ნაწილი, ან თუნდაც პროფესიულად მათი განვითარების კუთხით. მათი საქმიანობა ყველაზე ზუსტ სურათს დებს, რა ხდება ბიზნესის შიგნით, მართვის მექანიზმებში, მენეჯმენტში, რა შექმნეს და რა გამოვიდა, რამდენად შედგა ბიზნესი. ეს შედეგები სახელმწიფოს, მფლობელს და ინვესტორს თანაბრად აინტერესებს, მაგრამ სხვადასხვა რაკურსიდან. პირველი და მეორე კატეგორიის კომპანიების, ესენი არიან ძირითადად მსხვილი კომპანიები, ეს არის კანონმდებლობის დონეზე სავალდებულო და მათ ყოველწლიურად აქვთ ვალდებულება, რომ ფინანსური ანგარიშგება, აუდირებული ანგარიშგება წარადგინონ. ამის გარდა სხვადასხვა ტიპის აუდიტორული სერვისები გვაქვს, რომელიც არ არის რეგულირებული, მაგალითად საგადასახადო აუდიტი. ეს არის უკვე მენეჯმენტის ინტერესი, რომ მათ ქონდეთ ინფორმაცია, რა ხდება საკუთარ კომპანიაში, რამდენად დიდი არის ან საერთოდ არსებობს თუ არა საგადასახადო რისკები და ამის პრევენცია მოახდინონ. 5 წლის წინ თუ წარმოგედგინათ, რა შეძლებდით მეთქი და მეცაც ველოდითო, რომ არა პანდემია, გაცილებით წინ ვიქნებოდითო. რა იქნება 5 წლის შემდეგ? ამაზე ფიქრი უკვე დაწყებულია, თუმცა რუკაზე უკვე შუა აზიის ქვეყნებით მონიშნე, სადაც ლოიალტეს გაფართოვება გრძელვადიანი სტრატეგიით და გაწერილი გეგმით. მათი სერვისების კონსერვატული ნაწილი ყველგან მეტნაკლებად სტანდარტული სქემითაა წარმოდგენილი. კომპლექსური სერვისებით კი იქაც ძალიან ნიშის შევსება იქნება.